ელ ჰაჯი მალიკ დიუფი 10 მილიონად. Solid. ან პირველად ამ თამაშის ისტორიაში ესეთ mystery box გთავაზობ. ელ ჰაჯი მალიკ დიუფი ან 10 მილიონად, ან ამ ფეხბურთელს გაძლევ საჩუქრად. მითხარი. ნულად. აუ. ფენტეზიში ღირს 4.8. ანუ 5 ლირა ჩამოვიდა. ჯამში კარიერაში 7 გოლი აქვს გატანილი. ოკეი. და Community Shield-ის გამარჯვებული არის. Community Shield. ელ ჰაჯი მალიკ დიუფი 10 მილიონად. ვინც ძალიან მომწონს ჩემ ფენტეზის გუნდში საჩუქრად, დღემდე ამას არის. შეხვდავთ, თქვენ რო შეხვედროთ და თქვენ გაჩუქებდით, საჩუქრად მიწერია, გამზადებული მაქვს ეს საჩუქარი. საჩუქრად რატომ აძლევს? ანუ აი Community რა ვიცი, წინა ეხლა მოგ პალასმა წინა სეზონი მოიგო ლივერპულმა რა. არა. სიჭი. წინა მოიგო 5-0 ღირდა თან უეჭველი, ცუდად დაიწყო. სიტიმ მანჩესტერს მოუგო პენლებში. ხო. გისმენ. ნოტინგემის მცველია მე მგონი. რა სიტყვი? და ვინ მყავს ის, ვის მაძლია ელ ჰაჯი, აუ ეგ ტიპი ფენტეზიშიც მეყოფა რა, ელ ჰაჯი მალიკ წამებს ნერვებს, ვინ არ გინდა? მინდა. ნიკო ვილიამსია ჩემი აზრით ეგ ფეხბურთელი. საჩუქარი გინდა ანუ? მომე. ეს ფეხბურთელი არის გორნა სოსა, რომელიც კრისტალ პალასში გადავიდა და ცუდი ნამდვილად არ არის. კაი საჩუქარი. საშინელი ფეხბურთელია ბორნა სოსა, ანუ.